მოგესალმებით. მოგახსენებთ ერთობლივი მონიტორინგის შედეგებს 2021 წლის 12 იანვრის მდგომარეობით ერთობლივი ჯგუფების მიერ შემოწმდა გასული 24 საათის განმავლობაში 318 ობიექტი და პრევენციული მიზნებიდან გამომდინარე 318 ობიექტის მიმართ გაიცა ზეპირსიტყვიერი გაფრთხილება. ზოგად სტატისტიკას რაც შეეხება 2020 წლის 28 ნოემბრიდან 2021 წლის 12 იანვრის საანგარიშო პერიოდში ერთობლივი მონიტორინგის ჯგუფების მიერ და ეს მონიტორინგის ჯგუფები როგორც მოგესალმებით არის შრომის ინსპექცია, შემოსავლების სამსახური, სურსათი ეროვნული სააგენტო, მუნიციპალიტეტის საზედამხედველო სამსახურები, ასევე საპატრულო და კრიმინალური პოლიცია, ბოლო პერიოდში დაგვიმატა ასევე ფინანსური პოლიციაც. ერთობლივად ჯამში შემოწმდა 47.435 კომპანია, რაც ამეთანხმებით რომ არის ძალიან მაღალი ციფრი და მათგან 25.913 კომპანიის მიმართ გაიცა და განხორციელდა ცნობიერების ამაღლებით კამპანიები იმისთვის, რომ რეკომენდაციების დაცვა იყოს მაქსიმალურად, ესე იგი გააზრებული, მიწოდებული თითოეული კომპანიის მიმართ და ის ავტომატურად დაკავშირებულია უკვე დაცულობასთან და თითოეული მოქალაქის, ისევე როგორც ბიზნესის ეკონომიკურ მდგრადობასთან. განმეორებითი ინსპექტირება ასევე განხორციელდა 14.588 ობიექტის მიმართ და ამით დადასტურდა, რომ ყველა კომპანია, რომლის მიმართაც განხორციელდა რემონტორინგი, სრულად აკმაყოფილებდნენ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ განსაზღვრულ რეკომენდაციებს. გარდა მონიტორინგის სისტემისა, ჩვენ ასევე აქტიურად ვართ ჩართული პრემიერ-მინისტრის დავალების შესაბამისად ეკონომიკის გახსნის პროცესში ასევე როგორც თქვენთვის ცნობილია, მონაწილეობს ბიზნეს ომბუდსმენი და ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისი წარმომადგენლები და რა თქმა უნდა ამასთანავე ეპიდემიოლოგები არიან ჩართული. ჩვენ მიმდინარე კვირაში შეხვედრა ჰქონდა მოლების წარმომადგენლებთან, როგორც მსხვილ ქალაქებზე მაქვს საუბარი, ეს არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და სხვა მსხვილი ქალაქები და ასევე გუშინ შეხვედრა ჰქონდა უკვე ბაზრობების წარმომადგენლებთან, მათთან ვრჩელობთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაიხსნას ეტაპობრივად 1 თებერვლიდან ეკონომიკა, იმისთვის რომ ეს იყოს მდგრადი და როგორც მოგესალმებით თქვენ ეკონომიკის გახსნის ნაწილმა 1 თებერვლამდე გადაინაცვლა, ეს მხოლოდ და მხოლოდ კეთდება იმისთვის, რომ იყოს მაქსიმალური დაცულობა თითოეული მოქალაქის და ეკონომიკის გახსნა, როდესაც განხორციელდება, ეს იყოს იმდენად მდგრადი, რომ ჩვენ არ გქონდეს თქვათ იმის ვარაუდი, რომ თუ ეპიდემიური სიტუაცია ოდნავ გართულ და მოგვიწევს კვლავ გარკვეული შეზღუდვების დაწესება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მიემართება და მიზანმიმართულია თითოეული მოქალაქის დაცულობაზე, რომელიც უკვე ბაზრების და მოლების ტერიტორიაზე გადაადგილდება და ასევე ეკონომიკა, რომელიც სწრაფად აღმოაჩენს, თუ ვირუსი მის დასაქმებულ ადამიანებს შორის მის სტაფში გავრცელდება და მალევე მოხდება მისი აღმოჩენა, ეს უზრუნველყოფს, რომ ეკონომიკური მდგრადობა, კომპანიის ფინანსური დანახარჯები იქნება ამ შემთხვევაში მაქსიმალურად შემცირებული. ამიტომ ეს არის ორი ცვლადი, რომელთა ურთიერთქმედება ჩვენ მოგცემს მეტ დაცულობას და ამასთანავე ტესტირების ნაწილი არის მხოლოდ და მხოლოდ ახალი კომპონენტი. ამ შემთხვევაში ყველა ის რეგულაცია, ყველა ის პროტოკოლი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ იქნა დამტკიცებული და ამ მიმართულებითაც თქვენ იცით, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როდესაც ეკონომიკური აქტივობების მიმართ დავიწყეთ რეკომენდაციების შემუშავება, ეს რჩება ძალაში და დამატებითი, ამ შემთხვევაში პრევენციული მექანიზმი, შემოდის ტესტირება, რომელიც მოლებთან და ბაზრობებთან ერთად ეტაპობრივად გავრცელდება მაღალი რისკის შემცველ სექტორებზე და ეს იქნება პრევენციულად იმ ეპიციტუაციის შეფასებისა და მოქალაქეთა მობილობის გათვალისწინებით, რომელიც იქნება საბჭოზე შეთანხმებული. ჩეხება 318 ობიექტს, ეს არის აბსოლუტურად ყველა სექტორი, რომელიც დღეის მდგომარეობით ფუნქციონირებს. ანუ იცით, რომ შეზღუდვები გახანძლებულია და ვთქვათ სავაჭრო ცენტრები, ბაზრობები დღეის მდგომარეობით არ ფუნქციონირებს, თუმცა ღია არის სხვა
ვთქვათ, სასურსათო ტიპის მაღაზიები თუ სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობა, სწორედ ამ კომპანიების მიმართ განხორციელდა ეს ზედამხედველობა. თუმცა დინამიკა გვაქვს საკმაოდ კარგი და როგორც თქვენ ხედავთ, ბოლო პერიოდში ჩვენს მიერ სანქცირება არ არის გამოყენებული, რაც მიანიშნებს, რომ ესე იგი როგორც ცნობიერება, ასევე დაცულობის ხარისხი რეკომენდაციების არის გაზრდილი საკმაოდ და ეს მხოლოდ პოზიტიური არის ამ შემთხვევაში. რაც შეეხება ფიზიკური პირების მიმართ, ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ჩართული მეტწილად ფიზიკური პირების მიმართ სანქციების ნაწილში და მე ამ ეტაპზე ინფორმაცია ზუსტი არ მაქვს, თუმცა აქტიურად მიმდინარეობს ასევე მათი მხრიდან მონიტორინგი ამ მიმართულებით. როგორ არ მოდის, უბრალოდ ეხლა არ მაქვს ამ წუთში თან ამაზე მოგვსაუბარი. მადლობა.